avait fait modifier par référendum la Afrikis kontinentze ახალი სამხედრო გადატრიალება მოხდა. Ამჯერად ხელისუფლების შეცვლა ნიგერში განხორციელდა. Პუტჩისტებმა საპრეზიდენტო სასახლე დაიკავეს, გაათავისუფლეს მოქმედი ხელისუფლება და ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე კონსტიტუციის მოქმედება შეწყვიტეს. გავრცელებული ინფორმაციით ქვეყნის პრეზიდენტი ტანჯა მამადუ აჯანყებულების ტყვეობაშია. ხუნტის ხელმძღვანელად კი გენერალი სალუ ჯიბო გამოცხადდა. ნიგერში პოლიტიკური ვითარება ექს-პრეზიდენტის მიერ ჩატარებული რეფერენდუმის შემდეგ დაიძაბა, რომლის თანახმად პრეზიდენტის პოსტზე მას უვადო ყოფნის საშუალება მიეცა. Le Niger compte près de 3 millions de...